გამარჯობათ. ამ ვიდეოში გამოვიხილეთ ძალიან კარგი და საინტერესო პროგრამა, რომელსაც ეწოდება MP3 Free Downloader-ი. პროგრამის საშუალებით ჩვენ შეგვიძლია ავირჩიოთ ნებისმიერი მუსიკა, ანუ პროგრამას აქვს ერთი საძიებო სისტემა, სადაც ჩვენ შეგვიძლია ჩავწეროთ ნებისმიერი მუსიკის სახელი და ნუ ის ავტომატურად გამოგვიგდებს და შეგვიძლია შემდეგ გადმოვიწვიოთ ან მოვუსმინოთ და ასე შემდეგ, მოკლედ ჩვენ ეს ვიზი როგორ გამოვაყენებთ მას. კარგი, ნუ აქ გვაქვს ღილაკი free download, შედეგად მოხდება მისი გადმოწერა. Accept, next. კარგი, გადმოწერა დასრულებულია, გადავიდეთ ავტომატურად მის საინსტალაციო გვერდზე. Next, I agree. მოდი ისინი გავციშოთ. Next. Next. ავირჩიოთ ადგილი, სადაც გვინდა უნდა ვაინსტალიროთ, როგორც C დისკი, პროგრამ ფაილი, განყოფილება MP3 free downloader. ბლოგზე დაწერის შემთხვევაში შეგვიძლია ავირჩიოთ ნებისმიერი ადგილი. Install. კარგი, ინსტალაცია მორჩა და გავუშვათ პროგრამა. კარგი, პროგრამას ესეთი ვიზუალური მხარე აქვს, აქ შეგვიძლია ავირჩიოთ ნებისმიერი მუსიკა, ანუ მოვიძიოთ, მოდი იყოს მაგალითად. და ვაჭერთ search mp3 now, ან ვაჭერთ enters. შეგვიძლია მოვუსმინოთ, ან გადმოვიწეროთ download ღილაკზე დაჭერის შემთხვევაში. აქ ავირჩიოთ ხარისხი, ავირჩიოთ ადგილი, სადაც უნდა შევინახოთ და ნუ ვაჭერთ OK-ს, რის შემდეგაც მოხდება მისი გადმოწერა. მოკლედ, საკმაოდ საინტერესო პროგრამაა, თქვენ როგორ როგორ გამოიყენებთ მას. ვიდეო დასრულებულია. დიდი მადლობა ყურებისათვის. ნახვამდის.